პრეზიდენტის მორიგი ინიციატივა ამჯერად სამედიცინო უნივერსიტეტს ეხება. მიხეილ სააკაშვილი მიიჩნევს, რომ ექიმის დიპლომს მხოლოდ ის სტუდენტები იმსახურებენ, ვინც ინგლისური ენა იცის. ბათუმში გამართულ სამედიცინო საერთაშორისო კონფერენციაზე ქვეყნის პირველმა პირმა განაცხადა, რომ მედიკოსების პროფესიონალიზმის ხაზი ინგლისურ ენაზე გადის. ინგლისური ენის ცოდნა მომავალი ექიმებისთვის სავალდებულო ხდება. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი პროფესიონალიზმი ეჭქვეშ დადგება და დიპლომს ვერ მიიღებენ. ჩვენ შემოგვაქვს წესი, რომ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულმა უნდა იცოდეს ინგლისური, სხვანაირად დიპლომს ვერ აიღებს. და ვინც რა უნდა ელაპარაკოს ინგლისურის გარეშე, ხა მარტო ქართული თან ცოდათი, რუსულის ცოდნი ექიმის თანამედროვე ძალიან გაუჭირდება. მიანგინეკოლოგი და ქართული ულტრაფგერითი დიაგნოსტიკის ერთ-ერთი დამფუძნებელი ლადო კახაძე 41 წელია სამედიცინო სფეროში მოღვაწეობს. ცნობილი ექიმი ამბობს, რომ კლასიკური განათლება ინტერნეტის საშუალებით არ მიიღება და იმ ქართულ მეცნიერებს იხსენებს, ვისთვისაც ინგლისურის არ ცოდნას ხელი არ შეუშლია მსოფლიო მედიცინის ისტორიაში დარჩენილიყვნენ. ეგნატე ფიფია, მიხეილ ჩაჩავა, მიხეილ გიგინეშვილი, გრიგოლ მუხაძე, გრიგოლ ღამბარაშვილი. ზოგი მათგანი ფლობდა ბწკინვალეთ რუსულს, ბწკინვალეთ ფრანგულს, წინვალეთ გერმანულს, ინგლისურს და წარუშლელი კვალი დატოვეს სამედიცინო სფეროში, არა მარტო ქართულში. კოლეგის აზრს არ იზიარებს გიგი წერეთელი. პარლამენტის ვიცესპიკერი მიიჩნევს, რომ სამედიცინო ლიტერატურა ბევრ ევროპულ ენაზე მოიპოვება, მაგრამ განათლების მიღება მაინც ინგლისურ ენაზეა სასურველი. ლიტერატურა რა თქმა უნდა არის გერმანულადაც, არის ფრანგულადაც, ინდურადაც და ასე შემდეგ, მაგრამ ინგლისური ენა არის მიჩნეული მთავარ საკომუნიკაციო ენად დღეს სოფლიოში, მათ შორის ჯანდაცვაშიც. მომავალი ექიმები პრეზიდენტის ინიციატივას ზედმეტად კატეგორიულს უწოდებენ. მათი აზრით ინგლისური ენის ცოდნა კარგია, თუმცა ექიმის პროფესიონალიზმის გარანტად ვერ გამოდგება. დიპლომის არ მიცემაზე ცოტა მკაცრია ძალიან, მე ვფიქრობ ეს გადაწყვეტილება. მომავალი საქმიანობისთვის ინგლისური ყველამ უნდა იცოდეს ალბათ. ცუდი მიდგომა, აუცილებელი არ არის ინგლისური იცოდეს. ხელისუფლების კურსი ინგლისური უპირველეს ყოვლისა სამედიცინო უნივერსიტეტის ფასადზე უკვე აისახა. დამშვიდდი, მე ექიმი ვარ, იუწყება ინგლისურენოვანი ბანერი. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ ექიმის დიპლომს მხოლოდ ის სტუდენტები იმსახურებენ, ვისთვისაც ეს ფრაზა ქართული თარგმანის გარეშეც გასაგები იქნება.